ფიდობის. კიდევ ერთხელ სალამი, სალამი ჩვენს მაყურებელს. დღეს მოგესალმებით ძალიან გემრიელი და იტალიური სამზარეულოდან. სადაც მოვამზადებთ ყველასათვის საყვარელს ალბათ და ცნობილ კერძს, რომელიც თითქმის ყველა რესტორანში შეგხვდებათ და შეიძლება ვიფიქროთ, რომ მისი მომზადება რთულია, არა და სინამდვილეში ძალიან მარტივად მზადდება. ასევე შეგვიძლია ის ხორცისგან მომზადებული ფარში მოვამზადოთ ცოტა უფრო მეტი და შემდეგ ულუფებად შევინახოთ და გავყინოთ და კი ბატონო, ეს გავამზადოთ ბოლონეზე. საერთოდ 2 წუთში მზად იქნება. კი ბატონო, ეს კერძი არის ბოლონეზე, რომელსაც მოვამზადებთ არა ისე როგორც ტრადიციულად. საერთოდ ეს კერძი იტალიის რეგიონიდან, ბოლონიიდან არის ცნობილი, შესაბამისად აქედან გამომდინარე აქვს ესეთი სახელწოდება და როგორც რამდენადაც მე ვიცი, იმ კერძში თავიდანვე არ იყო არც ნიორი, ცოტა რძეც იყო, მაგრამ ახლა ზოგი როზმარინს ამატებს, ზოგი ნიახურს ამატებს. მე ამ შემთხვევაში დავამატებ ბეკონს, იმიტომ რომ ძალიან მიყვარს მაინც ეს ცოტა შებოლილის გემო, როდესაც დაკრავს ხოლმე კერძს და ასევე ცოტა ნიორსაც გამოვიყენებ. ცოტა არომატ შევიყვან? ოდნავ, აი ოდნავ ექნება ესეთი ნოტები, თუმცა კარბონარას მაინც ვერ დაემსგავსება, იმიტომ რომ აქ არის პომიდორის соуსი, არის ფარში და ასე შემდეგ. ჩვენ არაერთხელ აღვნიშნეთ, რომ იტალიური ექსკლუზიური პროდუქტებია გუდვილში წარმოდგენილი. ამ პროდუქტების შორის ერთ-ერთია დიმარტინოს პასტები. ამ ბრენდის პასტების მრავალფეროვანი არჩევანი დაგხვდებათ გუდვილში და ჩემს მაგიდაზეც. დიმარტინოს ბრენდის პასტა 100%-ით იტალიური პროდუქტია. დიმარტინოს ოჯახის მიერ წარმოებული პასტა მზადდება 100%-ით იტალიაში მოყვანილ მაღალხარისხიანი ხორბლით, იტალიური ტრადიციებით, გათვალისწინებით. ახლა აქ წარმოდგენილია დიმარტინოს პასტა, რომლის შეფუთვაზეც ჩვენ უკვე არაერთხელ მოვახსენეთ მაყურებელს, თავად დოლჩე გაბანასთან კოლაბორაციით მომზადდა და გამოიყურება ძალიან ლამაზად, ნამდვილად და ხო, იტალიური ხელწერა ეთქობა. მნიშვნელოვანია შეფუთვას, ჩემთვის პირადად ძალიან მნიშვნელოვანია, როგორ არის შეფუთული ესა თუ ის პროდუქტი. ხო, ვიზუალური ნაწილი რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ ამასთან ერთად გემოვნური ნაწილიც ძალიან კარგია და ძალიან ხარისხიანი პასტა, რომლის მოხარშვასაც ჩვენ რა თქმა უნდა შემდეგ ჩართვაში დავიწყებ. რადგან პირველ რიგში უნდა მოვამზადოთ соуსი და соуსისთვის ზოგი პირველ ეტაპზე ფარშს უფრო დიდხანს თუშავს და შემდეგ ამატებს ხახვს და სტაფილოს, მაგრამ მე მიყვარს კარგად მობრაწული ესეთი ხახვი, როდესაც მისი გემო აი მთლიანად გაიხსნება ხოლმე და ამიტომ პირველ რიგში შუშავ დაახლოებით ერთი ცალი ხახვი. ხო, ასე ზეითუნის ზეთში, ხო? ოდნავ ზეითუნის ზეთში, კი ბატონო. შესაძლებელია მისი დაბლენდერებაც, მაგრამ მე მიყვარს, როდესაც ესეთი რაღაცნაირი კონსისტენცია იგრძნობა. დაგჭირდება ხახვი, ნიორი და სტაფილო. რა თქმა უნდა, შეგიძლია ზოგი როზმარინს ამატებს, როგორც თქვი, ზოგი ნიახურს ამატებს. ეს თქვენი გემოვნების ამბავია. როდესაც ეს მოითუშება, დავამატებთ 9.5 კილოგრამ ფარს. ბოლონეზის соуსში ვიყენებთ ამ საქონლის ფარს და ზოგადად ხშირად ვორჭოფობთ ხოლმე, ვიყიდოთ თუ არა მზა ფარში, თუმცა მე ყოველთვის ვყიდულობ და ვენდობი გუძულში დახლებზე წარმოდგენილ პროდუქციას. გუძულში შეიძლება ყოველგვარი ეჭვის გარეშე უკვე მზა ფარში შეძენა, რადგან იგი მზადდება შერჩეული საუკეთესო ღორისა და საქონლის ხორცის ნაჭრებისაგან. და გარდა ამისა, მინდა აღვნიშნო, რომ იქვე ადგილზე აქვთ მომსახურება, სადაც თქვენთვის სასურველ ნაჭერს გაგიტარებენ და აქვე შეგახსენებთ, რომ გუდვილში წარმოდგენილია ყოველდღიურად ახალი ნედლი ხორცის მრავალფეროვანი არჩევანი ქართველი ფერმერებისაგან, რომელიც შემოწმებას გადის გუდვილის ლაბორატორიაში და გუდვილის ხარისხის სამსახური ასევე ამოწმებს ადგილზე ფერმერების სანიტარულ ჰიგიენურ ნორმებს. ეს ყველაფერი გვაძლევს 100%-ით სანდოობას და ბუნებრივია. შესაბამისად, ჩვენ სამზარეულოში ეს ყველაფერი ასე გემრიელად გამოიყურება და როდესაც მოიშუშება ჩვენი ხახვი, დავამატებთ სტაფილოს, მოვშუშავ, დავამატებთ ბეკონს, ცოტას მოვშუშავ და შემდეგ უკვე ხორცს მივცემთ შესაძლებლობას, რომ კარგად
კარგად გამოუშვას თავისი წვენიც და შემდეგ მოიბრაწოს და სკანატოს არ სჭირდება. არა, არ სჭირდება, რომ არ ჩაიხარშოს, კარგად რომ უკვე კანატონის ხმას რო გავიგებთ ჩვენი ხორცის, გადავალთ ცოუსების დამატებაზე და ამას რა თქმა უნდა შემდეგ ჩართვაში გაჩვენებთ. მე გამოვიყენებ მთლიან პომიდორს, კანგაცლილს, რომელიც ძალიან გემრიელად ჩაიშლება შიგნით და ასევე გვაქვს ბაზილიკოს სოუსი, რომელსაც დავამატებთ იმისთვის, რომ ესეთი ბაზილიკოს საინტერესო ნოტები და არომატები შევძინო და ბოლოს, რა თქმა უნდა, ამ ყველაფერს მოვახეხავთ პარმეზანს. კი ბატონო, მზადდება კითხვისთვის. ალტერნატივად რა შეიძლება, რომ გამოვიყენოთ, რომელიმე სხვა მოსწავლე? არა, ამ შემთხვევაში სტაფილო და ხახვი არის ბაზა. კი ბატონო. ჩვენი ბოლონეზისთვის და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იყოს და სხვა დანარჩენი უკვე გემოვნებაზე. ბეკონის და ნიორიც უკვე გემოვნებაზეა, შეგვიძლია გამოვიყენოთ ან არ გამოვიყენოთ. ეს რა ბეკონის და ნიორიც განსაკუთრებულად უხდება თან იტალიურ სამზარეულოს, მე მგონია რომ კიდევ სხვა ელფერსენს ესე პროდუქტი. მე მიყვარს და ხშირად ასე ვამზადებ, თუმცა არ ვამბობ რომ ეს ხა ტრადიციული და კლასიკური რეცეპტია, რაღაცნაირად ვარიაციები შესაძლებელია უკვე ისე თქვენ როგორ გიყვართ. აი ხახვის ალტერნატივა საერთოდ ხახვის არ ყოფნა ამ კერჩში თუ არ შესაძლებელი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანს არ უყვარს ხახვი. აქ არის გრძნობა. ამ კერჩში ხა ისე იმდენად ითუშება. იმდენად გემოები არის რომ ხახვი მიგაცა. იმდენად შეერევა შემდეგ ხორც რომ ეს ფაქტიურად ვერ ვიგრძნობ ცალკე გამოყოფილად ხახვის გემოს, რაც შესაბამისად, ვისაც ხახვი არ უყვარს, შეგვიძლია რომ შვიდად იყოს ამ შემთხვევაში, იმიტომ ჩემს ოჯახში ძირითადად ხახვი არავის არ უყვარს და ამიტომ ვარჩევთ ხოლმე ისეთ კერძებს, სადაც ან არ იგრძნობა, ან ნაკლებად იგრძნობა, ან საერთოდ არ არის, ან შეგვიძლია რაიმე ალტერნატივით ჩავაგდოთ. ხო, ნუ აი წუნიანში შესაძლებელია რომ მთლიანად ჩავაგდოთ, მოიხარშოს, ამოვიღოთ, მაგრამ ამ შემთხვევაში ხორცი იმდენად უხდება და იმდენად აჯერებს კარგი გემოებით და შესაბამისად ამას ვერ ბატონო. გამოწოვე. ის დროს ალბათ კარგავს იმ რაღაც იმოს რომელიც ადამიანების რაღაც ნაწილს ალბათ არ ვერ იქნება უბრალოდ დომინანტი აი ამ ყველაფერში ხახვე. გამივესალმები ჩვენს მაყურებელს კიდევ ერთხელ. სამზადისი უკვე ესეთ თითქმის დასრულებული გვაქვს, ყველაზე ესეთი მნიშვნელოვანი ეტაპები. როგორც ისეთ დღეს ვამზადებთ იტალიურ კერცს ბოლონეზის, რომელიც საკმაოდ განთქმული არა მხოლოდ იტალიაში, არამედ მთელ მსოფლიოში და ძალიან ხშირად მას სახშიც ამზადებენ და რესტორნის მენიუშიც შეგხვდებათ, მაგრამ ის მომზადება ნამდვილად ძალიან მარტივია. ჩვენ მოვშუშეთ პირველ რიგში ხახვი და სტაფილო, შემდეგ დავამატეთ ნიორიც და ბეკონიც, ოდნავ ეს ყველაფერი მივიყვანეთ გამჭირვალე მდგომარეობამდე და შემდეგ დავამატეთ ფარში 1.5 კილოგრამი და იმისთვის რომ ასეთი ფანტია კონსისტენცია მივიღოთ ფარშისა და ეს რაღაცნაირად დიდ ნაჭრებად არ ჩაგჭეს, მუდამ უნდა ვურიოთ. თუ სითხეს და წყალსაც გამოუშვებს, არაუშვებს, ჩაშრება, უბრალოდ სულ უნდა ვურიოთ და ესეთი კაპაცკუპის ხმა რო ისმის, ეს იმას ნიშნავს, რომ უკვე ფარში მზად არის, რომ დავამატოთ პომიდორი. ჩვენ ამ შემთხვევაში გამოვიყენებთ მთლიან პომიდორებს ქილისას, კანგაცლილი არის და ამას ცოტა უფრო მეტი დრო სჭირდება მოსათუთქად, როგორც ხედავთ ჩვენ ტრადიციულად ვიყენებთ იტალიურ ბრენდს, რომელიც ექსკლუზიურად არის წარმოდგენილი გუდულში, ეს არის კოპი და შემდეგ, როდესაც უკვე ჩაიშლება ჩვენი ეს პომიდორები, დავამატებთ ბაზილიკოს სოუსს ასევე კოპისას, რომელიც გაჯერებულია ისეთი იტალიური გემოებით, რაც საკმაოდ რთულია, რომ ხო, სახლის პირობებში მივიღოთ. შესაბამისად, ორივეს გამოვიყენებთ და დავამატებთ პირველ რიგში ამას, იმისთვის, რომ პილპილს თუ უმატებ ბოდიში ჩაგეჭერი, იმიტომ რომ მეგონი ერთი კი, არა, გამოვიჩა და კარგია, რომ შემეკითხე. კი, მარილს და შავ პილპილს აუცილებლად ვამატებთ. და შემდეგ, როდესაც ახლა ჩვენ დავიწყებთ პასტის მოხარშვას, მაგრამ ამ ნახარს აუცილებლად ვიყენებთ და ორივე ქილას, როდესაც დავცლით, შემდეგ დავამატებთ პასტის ნახარში წყალს, კარგად ამოვავლებთ და ნარჩენს უკვე წყალთან ერთად დავამატებთ ამ სოუსში, რადგანაც ეს ისეთი მნიშვნელოვანი ფაქტორია, რომ ცოტა წყალი დავამატოთ, მაგრამ სასურველია, რომ იყოს
პასტის ნახარში. პასტა ალდენტე უნდა იყოს ამ შემთხვევაში. პასტა ალდენტე უნდა იყოს ამ შემთხვევაში და ძირითადად ყველა შემთხვევაში და აუცილებლად უნდა დავიცვათ ის დრო რაც არის მითითებული შეფუთვაზე, თუმცა ამ ჩვენს დიმარტინოს პასტას, რომელიც წინა ჩართვაში მაყურებელს მოვახსენეთ, არის ასევე 100% იტალიური პროდუქტი და მის შეფუთვაზე თავად დოლჩე გაბანა ზრუნავს. ამაზე მეტი იტალიური რა უნდა მოხდეს პასტასთან დაკავშირებით არ ვიცი. ჩვენ მას მოვხარშავთ წყალში დაახლოებით 9 წუთი, რათა დარჩენილი 2 წუთი უკვე соусთან ერთად და თვითონ კიბატონო. ამიტომ, როდესაც პასტას ვამზადებ რაიმე соусთან ერთად, აუცილებლად 1-2 წუთი უნდა მოვაკლოთ და შემდეგ ამავე соусში გავაგრძელოთ მისი მომზადება. პასტის ზომა დიმარტინოსში იმდენად მრავალფეროვანია, რომ თქვენი ქვაბის შესაბამისად შეგიძლიათ შეარჩიოთ ფორმატს. არ არის აუცილებელი, რომ სპაგეტი იყოს. კი ბატონო, შეგვიძლია. შეგვიძლია, კი ბატონო, სხვა იყოს. და რაც შეეხება პასტის მოხარშვას და წყლის სიმლაშეს, ხშირად არის ხოლმე შეკითხვა, რომ აი რამდენი არის საკმარისი მარილი ადუღებულ წყალში წინასწარ სანამ ჩავყრით პასტას. დაახლოებით ყველაზე მარტივად რო ვთქვა, ზღვის სიმლაშე უნდა იყოს ჩვენი წყალი. როგორ უნდა გავაკეთოთ? ნუ ეხა თვალით და მე ზღვის წყალი რა ვთქვი, მე ყველას გავუსინჯავს, რადგანაც ამას იტალიელები გვირჩევენ. სავარაუდოდ ისინი ზღვის სიმლაშე მაშინ ეს ხო და აი იქ მივდივარ, სანამ რადგანაც ჩვენ ამას იტალიელები გვირჩევენ, სავარაუდოდ ხმელთაშუა ზღვაზე ასაუბარი, მაგრამ მთლად ხმელთაშუა ზღვას ნუ მივცემთ. შავი ზღვაც ცოტა რომ გადავამლაშოთ, შავი ზღვა უკვე საკმარისი იქნება. მე მგონია რომ მარილი ეს ის პროდუქტია სამზარეულოში, რომელიც სრულად დამოკიდებულია ადამიანზე, ვინც კერძს ამზადებს და ბუნებრივია უკვე გემოვნურ ფისადებს და გემოვნებაზე. კი ბატონო, ცხადია, თუმცა ნუ პასტას ჭირდება ცოტა მეტი მარილი წყალში და აქედან გამომდინარე, როგორც იცით, ვიყენებთ ფარშს, რომელიც ასევე არის ქართველი ფერმერებისაგან მოწოდებული და გუდვილს ახალი სერვისი აქვს და შეგიძლიათ რომ ადგილზე შეიძინოთ ხორცი და შემდეგ. და თუ ვერ მივდივარ, აი ვერ მივახწიე. კარგი შეკითხვაა, გუდვილს აქვს თავისი ონლაინ მაღაზია, უკვე სადაც წარმოდგენილია ყველა პროდუქტი, როგორც ფერმერული, ასევე მთლიანი ასორტიმენტი. და გარდა ამისა, სიახლე არის ის, რომ შეგიძლიათ დაგეგმოთ შეკვეთა და დღეს თუ არ გინდათ მიიღება, შეგიძლიათ მონიშნოთ საიზე სასურველი მოტანის დრო და მაშინ მოგარცმევენ დროს, თარიღით, მისამართით და ყველაფერს ადგილზე მოგარცმევენ და არჩევანი საკმაოდ სასიამოვნო სიახლეც გავიგე. ნახეთ, ჩვენს პომიდორს არც დაჭრა და სჭირდა და არც ჩაჭყლეტვა. თავისით ფანტასტიურად ჩაიშალა, იმიტომ რომ იმდენად კარგად არის დამუშავებული ამ ქილაში. კი ბატონო. ლიკა, ის ამაინტერესებს, ნახარშის ფარშთან გადატანის შემდეგ უნდა უריოთ სანამ არამოშრება თუ ცოტა სისხლი უნდა დავწერო? არა, სისხლი უნდა კონდეს. კი ბატონო, სისხლი უნდა კონდეს და პრინციპში, როდესაც უკვე მზად არის ჩვენი ფარში, შემდეგ შეგვიძლია დავადგათ პასტაც და ეს ყველაფერი რაღაცნაირად ერთდროულად მოხდეს. ამ შემთხვევაში ჩვენ უკვე შეგვიძლია რომ დავამატოთ ეს соусი, რადგანაც ის უკვე კარგად ჩაშრა. და კი ბატონო, მივიღებთ აი ნახეთ, ეს რომ მოიხარშება, ამას კიდევ ერთხელ ამოვავლებ და დავამატებ, რათა აქაც არაფერი არ დარჩეს და თან სიცხეს კონდეს პროდუქტი რაც გაგვაჩნია. კი ბატონო, ბოლოს რა თქმა უნდა პარმეზანს მოვახეხავთ და ეს იქნება ჩვენი იტალიური გემოები დღეს. კარგი, მე მგონი შენ ახლა ცოტა დრო გჭირდება. კი ბატონო, კი, ამას დრო გჭირდება, რომ კარგად გაჯერდეს და ესეც საშუალო ცეცხლზე ჩაითუთქოს, ესე ვთქვა, ჩვენი ფარში. როგორც ხედავთ, აქვე დავასრულეთ პასტის მოხარშვა, რადგანაც გვინდოდა რომ ეთერში გვეჩვენებინა და აღარ შევურიეთ ჩვენს соусს. იდეალურად მოვამზადეთ პასტა, რადგანაც დავიცავით შეფუთვაზე მითითებული დრო, მხოლოდ ეს გვჭირდება პასტის მოსახარშა და ასევე რა თქმა უნდა წყლის სიმლაშე, რაც წინა ჩართვაში აღნიშნეთ. ზღვის სიმლაშე უნდა მივცეთ წყალს. კი ბატონო. არ საჭიროებს არანაირ ზეთის დამატებას და ასე შემდეგ და მით უმეტეს იმ
შემთხვევაში თუ პირდაპირ მოხარშვის შემდეგ ვიყენებთ, აღარაფერი აღარ სჭირდება. თუ ცოტა ხანი უნდა დავაყოვნოთ, მაშინ შეგვიძლია რომ ოდნავ ზეითუნის ზეთი დავამატოთ, რათა არ ჩაეწეპოს. Რაც შეეხება ჩვენს სოუს ბოლონეზის, რომელიც იდეალურად გამოიყურება, რადგანაც ის კონსისტენცია რაც უნდა იყოს, აქეთ გადმოვდგამ რომ მაყურებლისთვის უფრო თვალსაჩინო გახდეს. ნახეთ, ჩვენ პირველ რიგში მოვთუშეთ ხახვი, დავამატეთ სტაფილო, ეს ყველაფერი რა თქმა უნდა წვრილად დავჭერით. ერთი კბილი ნიორი, ცოტა ბეკონი შებოლილი, რათა ეს რაღაცნაირი საინტერესო არომატები დავამატოთ და პიკანტობა შებძინოთ ჩვენს სოუს. თუმცა ეს არ არის ტრადიციული და კლასიკური რეცეპტი, თქვენ შეგიძლიათ რომ საერთოდ არ დაამატოთ ბეკონი და გამოვიყენეთ ორნაირი კოპის სოუსი, ერთი იყო მთლიანი პომიდორები, კანგაცლილი და მას ცოტა უფრო მეტი დრო სჭირდება ჩასახარში და ბოლოს ბაზილიკოს სოუსი დაუმატეთ, რადგანაც ჩვენ ვერ მივცემთ იმ არომატებს, რაც იმ სოუსს აქვს. ბოლონეზის სოუსში გამოვიყენეთ ფარში, რომელიც გუდვილმა მოგვაწოდა, რა თქმა უნდა, ხშირად ვორჭოფობთ, შევიძინოთ თუ არა მზა ფარში, თუმცა გუდვილში ყოველგვარი ეჭვის გარეშე შეგიძლიათ შეძენა, რადგან ღორის და საქონლის საუკეთესო სპეციალურად შერჩეული ნაჭრებისაგან მზადდება. ასევე აქვთ მომსახურება თქვენთვის სასურველ ნაჭერს ადგილზე გაგიტარებენ. და ასევე გეტყვით იმასაც, რომ გუდვილში წარმოდგენილია ყოველდღიურად ახალი ნედლი ხორცი ფერმერებისაგან. გუდვილის ხარისხის სამსახური ასევე ამოწმებს ადგილზე ფერმერების სანიტარულ ჰიგიენურ ნორმებს და შესაბამისად ეს არის გარანტია იმისა, რომ ჩვენი პროდუქტი არის 100%-ით გარანტია და ნდობის ინდიკატორი. კი ბატონო, ნამდვილად ასეა. ახლა შეგვიძლია რომ პასტას ზემოდან მოვასხათ ჩვენი სოუსი და დავამატოთ პარმეზანი. ამ შემთხვევაში ერთ ულუფას მოვამზადებთ, აი ესე დიდ, რომელიც შეგვიძლია რომ პირდაპირ სუფრის შუაში ჩავდგათ. და მეორე შეგვიძლია ერთი ულუფა, ხო, ლაშას მიმართულებით გადმოვაწოდოთ. ან რა თქმა უნდა, ეხა ეს ვის როგორც მოუხერხდება ბოლოს პარმეზანი. ეს ნებისმიერ ნაკვეთში შეგვიძლია ჩემი აზრით, რომ აი ეს კერძი მიირთვათ შუა დღეს ალბათ უფრო მოუხდებოდა, თუმცა მე არც დილას და არც საღამოს არ ვიტყოდი უარს. ხუთზე და ექვსის ნახევარზე იღვიძებ მარიამ, შენს უკვე სადილის დროა. კი ბატონო, ნამდვილად ასეა, თუმცა ეხა იტალიაში პასტას მოგეხსენებათ, დღისითაც მიირთმევენ და ვახშამზეც და ეს რაღაცნაირი ოჯახური, ხო, ოჯახური შეკრების ერთგვარი ეს არის ტრადიცია, რომ პასტის ირგვლივ იკრიბებიან და სხვათაშორის ჩემი ერთ-ერთი პირველი ასეთი კერძი რესტორანში, რომელიც დავაგემოვნე, სწორედ იყო ბოლონეზი, იმიტომ რომ სულ მაინტერესებდა რა არის ამ კერძში ესეთი განსაკუთრებული, რაც რომელიც ასეთ პოპულარულს ხდის მას, რომელიც სოფლიოში ესე იგი ძალიან მოთხოვნადი კერძია. ნამდვილად, მაგრამ ნუ სავარაუდოდ პასტაც უნდა იყოს ძალიან ხარისხიანი, როგორც ხო, ჩვენ დღეს და მუდმივად ვიყენებთ ჩვენი, შეიძლება ითქვას გუდვილის სამზარეულოში, დიმარტინოს პასტა, რომელიც ასევე არის 100%-ით იტალიური და ასე გამოიყურება იდეალური ხარისხიანი პროდუქტის მიერ მომზადებული პროდუქტებისაგან მომზადებული კერძი. მარიამ, შენ არ დაგჩაგრავ და ბატონო არჩილ თქვენ წარ დაგჩაგრავ, უბრალოდ ახლა ხელთ არ მაქვს თებში. როგორცაც არ ექნებათ, მე ესე არ დავაგემო. ვიდრამდეს მიერთმევთ ხოლმე, იმიტომ რომ მელიკასგან ერთი საინტერესო ამბავი ვიცით, თურმე იტალიაში ყველა მიცის თავისი ასე ვთქვათ ულუფა რამდენია გრამები, ხო ნიკა? კი ბატონო, გრამაჟით და ამის საზომიც არსებობს, ახლა არ ვიცი აქ თუ მაქვს გაჩვენებთ. დაახლოებით აი ესეთი ფორმებია და ანუ ერთიანი როდესაც არის, ხო, რაც ჩაეტევა პასტა, ის არის ერთი ულუფა. უბრალოდ ყველას აქვს თავისი ზომა, ვიღაცა 80 გრამს მიიჩნევს, ვიღაცა 60 გრამს მიიჩნევს. ასე ზომა უბრალოდ ამოჭრილი მაქვს. მაგრამ რაც მთავარია, ზედმეც არასოდეს არ ხარშავენ, არ აფუჭებენ პროდუქტს და ზუსტად იციან ოჯახის წევრია თუ სტუმარია, ეკითხებიან რამდენს მიირთმევ, იმდენს მოგიხარშავენ. ანუ დაახლოებით შაქრით გდებავს უშაქროთ, აი ესეთი პრინციპია და არ ვიცი. ნიკა, რამდენი ხანი დაგჭირდა ახლა ჩვენ ამ
კერძის მოსამზადებლად? ჯამში 1 საათი სრულად საკმარისია იმისთვის, რომ აქ უბრალოდ არის ფარშისა და ტომატის სწორ კონსისტენციამდე მიყვანა, რომ კარგად უნდა ჩაიხარშოს და რაღაცნაირად არც თხელი იყოს, არც სქელი იყოს და იმისთვის, რომ ცოტა გავათხელოთ ჩვენი соуси აუცილებლად ვამატებთ პასტის ნახარშ წყალს, რომელიც უბრალოდ კი არა წყალს წყალებს ჩვენს კერძს, არამედ აი თან სიბლანტესაც ზენს და თან ცოტა ათხელებს და 1 საათი სრულად საკმარისია და შეგვიძლია რომ დიდი ულუფა მოვამზადოთ. შემდეგ ეს ყველაფერი, ეს соуსი გადავიტანოთ ეს ტერჯერად პარკებში, ესე გავაფრთხილოთ და ესევე ფრთხლად გავყინოთ და შემდეგ 2 წუთში ყველაფერი მზადდება, ხო? ერთ დღეში შეგვიძლია მოვამზადოთ ცოტა მეტი ეს ფარში და შემდეგ რამდენიმე დღისთვის საციებ და მეორე გადაგვაქვს ამ პარკში. ვაგრილებთ მერე პარკშიც ბოლომდე გაგრილებულს, უკვე შემდეგ ვინახავთ საყინულეში და სასურველია რომ ესეთ ფრთხელი არ დარჩეს, ხო, შიგნით? ფრთხელი ფორმით გავყინოთ, რადგანაც მერე გასალღობადაც უფრო მარტივია და შესანახათაც მარტივია, შეგვიძლია ესე თარო, ციგნის თარო გავაკეთოთ საყინულეში. კი ბატონო. კი ბატონო, მადლობა მეგობრებო, ძალიან დიდი ამოიწურა ჩვენი საეთერო დრო.